pomagali. No, no, až jo, prosím. A už kývat to, no, ok. Ჩამოვიტანეთ 14 მედალი, მათ შორის 13 მჯდომარე ფრენბურთის ბრინჯაოს მედლები და ერთი ვერცხლი 100 მეტრიან დისტანციაზე სირბილში. აგრეთვე დაგვაჯილდოვეს Land Rover-ის დაარსებული პრიზით, რომელიც გადმოგვეცა საბრძოლო სულისკვეთებისათვის. ამიტომ მე ვფიქრობ, წარმატებული შეჯიბრება იყო ჩვენთვის. საქართველოს ასახელეთ და მომავალში შევეცდებით რა ოქრო ჩამოვეტანოთ. 14 ქვეყანა იყო, კონკურენცია დიდი იყო, მაგრამ მივიღე მონაწილეობა, სადაც გავედი პირველ ფინალში და ფინალში გავედი მეორე ადგილზე. კმაყოფილი ვარ, რომ აი შედეგი დავდე. მომავალ წელს ვეცდები რომ ოქროთი გავახაროთ ჩემი ქვეყანა. ასევე ჩემი მშობლები. მინდა მოგილოცოთ წარმატებული ასპარეზობა, მოგილოცოთ გამარჯვება. ნამდვილად სენსაცია იყო, ვფიქრობ, ჩვენი გუნდი ინვიქტუსის თამაშებზე. ამ თამაშებზე ჩვენმა ბიჭებმა დაამტკიცეს, თქვენ დაამტკიცეთ, რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არ არსებობს მიზანი, რომელსაც ვერ მიაღწევ. მთავარია მოინდომო, მთავარია ძალიან გინდოდეს და მთავარია მოემზადო ამ მიზნისთვის. ამიტომ გილოცავთ, დიდი მადლობა ამ გამძლეობისთვის, დიდი მადლობა გამარჯვების ჟინისთვის, რომელიც აჩვენეთ და ის სამაგალითოა მთელი ქვეყნისთვის, სამაგალითოა ყველა ჩვენგანისთვის, სამაგალითოა სამხედრო მოსამსახურეებისთვის და დანარჩენი საქართველოსთვის. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ჩვენი დაწვრილი სამხედროების გამარჯვება არის უდიდესი სიმბოლური მნიშვნელობის. ესენი არიან მაგალითები ჩვენი დაწვრილი სამხედროებისთვის, მაგალითები არიან ყველასთვის, ვისაც შეიძლება ერთი წამი დაფიქდეს საკუთარ შესაძლებლობებზე. ჩვენ ვაჩვენეთ არაჩვეულებრივი შედეგი. იცით, რომ ინდივიდუალურადაც სხვადასხვა სპორტის სახეობაში და როგორც გუნდმა ვაჩვენეთ განსაკუთრებული შედეგი. ჩვენ ვართ თანაბარ საფეხურზე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, დიდ ბრიტანეთთან, უდიდეს ქვეყნებთან. რა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ყველა ადამიანს, მიუხედავად თავისი მდგომარეობისა, დაჭრილს, დაშავებულ სამხედროებს მათ შორის, შეუძლიათ, რომ საკუთარი შესაძლებლობებით მიაღწიონ უდიდეს შედეგს და მოგცენ საფუძველი, რომ ვიამაყოთ ყველა მათი წარმატებით.